მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა ლენორმანის ორაკული. როგორ განვითარდება მოვლენები თვის ბოლომდე? Ну, რამდენიმე დღე დარჩა თვის ბოლომდე და ვნახოთაბა როგორ განვითარდება მოვლენები. Მოვლენები სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა სიტუაციაში. Nahot, gurgan mitardeba movlenebi. Zalen kargi ambavi modis tkvenken. Imdenat kargi ambavi modis tkvenken, ro daichrdileba is uarqopitebi, rats tkven ekhla gonebashi gitrialebt. Ra situatsiashis tkven ekhla imqopebit. Problemis gadalakhva chans, anu es aris rvianis kvertkhebi, perspektiva modis, perspektiva zalyan kargi, ese igi nakhet 10-ianis monetebi, rvianis kvertkhebi, agretve monetebis paji, ai qelapiri tsudisagan rom tavisukhteba tkveni sivrtse. Tuzis monetebi, finansuri karieruli gamartleba chans, zalyan magari, uakhloves dgheebshi. Ramovlenebi განვითარდება. Nahot. Ასეთი ბედნიერების ფონზე, რაღა გასაკვირია, რომ წალქვეშა დინებებიც იყოს, ხო? Და ვილაპარაკოთ წალქვეშა დინებებზედაც. Წალქვეშა დინებები, რაღაცა სიტუაცია, ან შეიძლება პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, შეიძლება პიროვნება დააპიროს გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Მაგრამ ეს იცით რა არის, აი გამსვლელი უნდა გავიდეს, როგორც ნათქვამია რა, გამსვლელი უნდა გავიდეს. Dar როგორც ეთქობა, ეს პიროვნება არის თქვენგან გამსვლელი და გაუშვით არის ნერვიულოთ ამაზე. Ის სავარაუდოდ მიყავს ქალს, რომელიც უფრო ახლოს არის თქვენთან კარმულად ვიდრე თქვენ. Აბა ვნახოთ თქვენთან რა ურთიერთობა ქონდა ამ პიროვნებას. Დიდი არც არაფერი. Მოკლედ თქვენ არ გეკუთვნოდათ ეს ურთიერთობა და გაუშვით. Აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, თქვენი მეორე ნახევარი თუ ჩანს მიმდინარე დღეებში და ამ დღეების გადასახედიდან მომავალში ვნახოთ როგორ ვხედავთ თქვენს მომავალს პირად ურთიერთობას ვნახოთ. თქვენს პირად ურთიერთობას. Ამ ნუ გეფიქრებათ და ნუ ნერვიულობთ წარსულზე რა. Იცით რა არის, ვისაც გასვლა უნდა ის გადის. Ეხლა სიყვარული რო ყოფილიყო აი ამ წარსულის ურთიერთობაში ის ხომ არ გავიდოდა, ხო? Არავითარ შემთხვევაში არ გავიდოდა და იქნებოდა თქვენს გვერდით. Ახლა შეწყვეტეთ ეს ენერგიების ხარჯვა, შეწყვეტეთ ეს ცრემლები და ეს ვიშვიში და გაუშვით თავის გზაზე, კაცი, გაუშვით. Იმიტომ რომ თქვენკენ მოდის რაღაცა ახალი, კარგი ამბავი. ვიღაცა იგესლება. Ქალბატონი იგესლება თქვენ ცხოვრებაში, ვიღაცა ინფორმაციებს ატრიალებს ძალიან ცუდად, შორიანი, ვიღაც ძალიან უკმაყოფილო თავისი ცხოვრებით ქალი და რომელიც ცდილობს, რომ აი სხვას გაუფუჭოს საქმე და ანთხებს ამ ტოქსიურ რაღაცა ინფორმაციებს. Რაც შეეხება დაოჯახების თემას, დაოჯახების თემა, გაფიქრებ სხვათაშორის დაოჯახების თემა. Da, აქ ჩანს, აბა ვნახოთ საითი ყურება ეს პიროვნება. Ვიღაც პიროვნების იმედი გაქვთ, რომელიც გამოჩნდება მომავლიდან. Აი, ეს პიროვნება, რომელიც გამოჩნდება მომავლიდან, ოჯახის შექმნის მიზნით. თქვენ გაქვთ იმედი ამ პიროვნების. Და რა შეეხება აი ამ მოშორნე ადამიანებს, საღამოს გზაზე ერიდეთ. Საღამოს გზაზე ერიდეთ ფულის ხარჯვას. Შეიძლება ან დაკარგოთ ეს ფული, ან ზედმეტი გადააყოლოთ, ან ისეთი რაღაცა შეიძინოთ, რომელზედაც მერე ინანებთ. Ხო, გარდა ამისა, ახლა ჩანს აქ პირად ურთიერთობის რა ქვია ამას, გვერდს. Აი ამ ხაზზე. Პირადი ურთიერთობის ხაზია ეს და აი აქ ჩანს ესე იგი ქალბატონი თქვენ და თასები, 10-იანის თასები და ოჯახების თემა. Დაოჯახების თემა, რომელიც ვითარდება, ჩემო კარგებო, თქვენი ოცნება რეალიზდება.
თქვენი ოცნება რეალიზდება და ვამნახოთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით რა ჩანს. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ძლიერი სქესის წარმომადგენელი, რომელიც გიდგებათ გვერდით, თქვენს გვერდით. თქვენც არ ხართ, მე მგონი თქვენც ხართ ქორწინებაში ნამყოფი ადრე და ეს პიროვნებაც ქორწინებაში ნამყოფი ორივე. ეს პიროვნება გიდგებათ გვერდით ერთგულად. აი, მისი სურვილია ეს. თქვენკენ მოდის. ხედავთ, თქვენკენ არის შეძრიალებული. აი ესე. და ნახოთ აბა თვის ბოლომდე დარჩენილია რამდენიმე დღე და როგორ ვხედავთ ამ თქვენს ბედნიერებას. Როგორ ვხედავთ ამ თქვენს ბედნიერებას. Am tăcut pe tine, rebas, fredat, ai aset nairat. Fredat, trasa saulia. Ba. Și ghizliat, ai hlas, da, scrinu, te sarga nebi. Rom realist, te se spala perit, când s-o vreba și. Nahit, romhela. Romhela, pe tine, rebis, carte bi amovita. Și a hedet. Tveni da, uge, hebis tema. Twist bolom de, nu e clar, zusta twist bolom de, clar, am din imediat gheata și așa, și el am dreapt și vermoie sos, magram. Ai am dreapt și s-a putut zoli ceai greba, ai am bedinere bas. Romil ce mde, ca nu-i tarde ba, ugea fi șecnit, da gvirgvinte ba. Și gzea, da scrinote informația de șei în ahot. Modi te clar, șevechi tot, ideb da cu cea ce în ragațe, bișe, s-a gitric artan, Twist bolom de rat rebit dar chat kveni chanapi krivnahot kariera finansebi biznesi da jamteloba kariera finansebi biznesi da jamteloba tkveni chanapi kri am sakitkhebtan dakavshirebit kariera twist bolom de dghebshi rogor chans kariera კარიერაში ჩანს ესე პიროვნება, თქვენი პარტნიორია თუ ხელმძღვანელი პიროვნება, მამაკაცი, რომელიც ძალიან ისეთ რაღაცნაირ პრინციპულია და უხეშიცით არ მოყვებათ რაღაცა თქვენს ხასიათზე და თუ თქვენს ინტერესებზე არ მოყვებათ ეს პიროვნება. Და ხანდახან ფიქრობთ, რომ რაღაცა გაიყოს თქვენი გზები და წახვიდეთ ამ სამსახურიდან, ან საერთოდ გამოეყოთ ამ პიროვნებას. Და შეიძლება გამოეყოთ კიდევაც იცით. Შეიძლება გამოიყოთ, იმიტომ რომ თქვენი ბედნიერება ამოვიდა აქ. Ეს თქვენი ბედნიერება, მე მგონი, იძულებულს გაგხდით, რომ თქვენ წამოხვიდეთ აი ამ პიროვნებისაგან, რომელიც ცოტა იყოს განერვიულებთ. აი, ხელმძღვანელი პიროვნება. Თავისი დისციპლინით, თავისი სიმკაცრით, თავისი, ნუ რა ვიცი, სიჯიუტით და ასე შემდეგ. კარიერაზე ვსაუბროთ, მიმდინარე დღეები. Imdinare dreabi, ecusianis oavebi chans, ecusianis oavebi da, juris mepe. Ala peric, argatic, nebaragat, informația, romelic, gajre de bac, ariera, sandagav și ebicot, argesia monebat. Anu samsa hurcih de bac, eskesmit, samsa hurcih, trialip, zahaca informația, romelic, sot argos, argesia monebat, armocțunt es informația. Eșeli bai os arvici, medați, ina uroba sandagav și reb, tup, irgi, takvei teba sandagav și rebit, moglit, ari ragaca informația. Ala peric, medici, ikit, gen, rom, tven, unda, tvenic, zebil, na gaios, unda, gamoiot, tvenam samsa hurs. Და უნდა გახვიდეთ ცალკე. Კარგით, მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ ჯანმრთელობაზე, მიმდინარე დღეები და თქვენი ჯანმრთელობა. მიმდინარე დღეები და თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ. მიმდინარე დღეები და თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა გადასარევად ჩანს. ცოტა სამსახურის თემა განერვიულებთ. Და კიდევ ვიღაცების საუბარი, მე მგონი თანამშრომლების. Მე მგონი ეს სამსახურის ხალხის ლაპარაკები უნდა იყოს რაღაცა სოციუმიდან ლაპარაკი ჭორაობა თქვენ ზურგს უკან. Მაგრამ თქვენ გამოდიხართ ძლიერი, გამარჯვებული. Ნახეთ, ძლიერი ჩანხართ, ფუძე, ფუძე. ნიადაგი არის მყარი თქვენი. Ნახოთ კიდევ. Ოფ. არ ვიცი.
ვიცი, მოკლედ ეს ამოვიდა და ამოდის სულ. Აი ეს ბედნიერება, რომელიც ჩრდილავს ყველანაირ უსიამოვნებას, რაც კი თქვენ, რა ვიცი, ახლო წარსულში ქონდათ, აწყოში გაქვთ და საერთოდ ჩრდილავს ეს ბედნიერება თქვენს ყველა დარს, თქვენს ყველა საფიქრალს. Აი ესეთი კარგი ორი არკანი ამოვიდა. Პროგრამა თქვენთვის, ჩემო Ის გადამრჩენია, რომ გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Გამრავდით და იხარეთ. Მომავალ შეხვედრამდე.